აი, სერიოზულად დიდი მაღალია რა. გეთანხმები. ამას სადმე ჩამოკიდებთ, რავი, ბუხართან. გავმორთი ბატონო დავით. შპაგა. ვნახე ეხლა რა გავაკეთო. მოკლედ ჩვენთან დამეგობრდა ჩვენი სუფრა, ეგრე ქვია კომპანიას. ხო და ნელა-ნელა მაგათ რაღაცებსაც გაგაცნობთ. ძალიან მაგარი ხალხია. და სასიხარულოა რა, რომ ეგეთი რაღაცები ჩვენს თავს ხდება, ჰა ბატონო დავით, შენ რას იტყვი? გეთანხმები. მომეცი აქ, ჰა? თავით ხელი გაქვს ხო? ჰა? თავით ხელი გაქვს ხო? თავი თბილათა მაქვს, მაგარი ქუდია. მოკლედ. მე ჩავუდები. ერთ რამეს გეტყვი ბატონო დავით რა. ქაბაბი უფრო მალე კეთდება ვიდრე მწვანე. მთლიანად შეჭამა, ნახე. ჰა, მთლიან შეჭამა? ესე მალე. შია ბიჭო და რა ქნას? ვა, ხედავ შენ. რამდენი მოითხოვ. აგი ჩემი თოვლის პაპა.